საღამოშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა მადლობით დავიწყო და მადლიერების სიტყვები გამოვხატო ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს მხარდამჭერებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ საარჩევნო კამპანიაში, მეხმარებოდა, გვერდით მედგა და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ წარმატებით დაგვესრულებინა ჩვენი საარჩევნო კამპანია. ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ეს ყველაფერი და ძალიან კარგად მაქვს გათვითცნობიერებული, რას ნიშნავს მეორე ვადით იყო დედაქალაქის მერი. ძალიან კარგად ვიცი არსებული გამოწვევები, პრობლემები თუ რა აწუხებს თბილისს და რა არის ის ძირითადი საჭიროებები, რომელიც მომდენო წლების განმავლობაში უნდა გამოსწორდეს და სიტყვას ვაძლევ თბილისელებს, რომ მომდენო 4 წლის განმავლობაში ამ ქალაქში განხორციელდება მასშტაბური პროექტები, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ჯანდაცვა სოციალურ მიმართულებას და ის, რაზეც არჩევნების წინ მთელი ამ კამპანიის განმავლობაში ვსაუბრობდი, ყველა პროექტი უკლებლივ იქნება განხორციელებული. დღეს ამ ქალაქს, რაც ყველაზე მეტად ჭირდება, წეხან ამაზე ვსაუბრობდი და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ, ეს არის აღმშენებლობა, განვითარება, სიმშვიდე და სტაბილურობა. ჩვენ ვართ ის გუნდი, ვინც ამ ყველაფერს მოახერხებს, ამ ყველაფერს გააკეთებს და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ ამ ხარდაჭერისთვის, ამ თანადგომისთვის და ადამიანურ სიტყვას გაძლევთ, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ 24 საათიან რეჟიმში ღირსეულად ვემსახურო თბილისს და თბილისელებს. მადლობა. რასთან დაკავშირებით? არსებული ეგზიტ პოლით, სადაც გორბი ატარებდა წინასწარ მონაცემების შედეგებს, სადაც იღებდა, ყველგან იმარჯვებს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. ყველგან სადაც ატარებდა. ზუგდიდში ვერ გეთქვა, არის, მე მგონი ზუგდიდში არისო, არ ვიცი ზუსტად, არ მახსოვს რა. ნაადრევი რა? პირველ თუ შვინ გაიმარჯვა? ერთ წუთ. რას ქვია არ გაუმარჯვია? კაც პირველ ადგილზე ვინ გავიდა? გავიდა თუ არა კახაკალაძე? ქონდა თუ არა 45%? 45% უფრო მეტია თუ 34%? აბა მითხარით. ხო იცით მარტივი არითმეტიკა? რომელი? აბა მათემატიკა იცით მარტივი? რომელია უფრო მეტი? გილოცავთ მეგობრებო, ულოცავთ თბილისს, ულოცავთ თბილისელებს და რა თქმა უნდა ეს წარმატება არის თქვენი წარმატება, ეს გამარჯვება არის თქვენი გამარჯვება და მე როგორც ქალაქის მერი კიდევ ერთხელ ადამიანურ სიტყვას გაძლევთ, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ის პროექტები, რომელიც მქონდა წარმოდგენილი საარჩევნო კამპანიის დროს, თავისი უბნების მიხედვით, ქუჩების მიხედვით, ყველაფერი იქნება ზედმიწევნად შესრულებული. გამარჯვებები და წარმატებები. მადლობა.